Quella per i semi nambi di vigina dal santuari a Castelli. Ma, most, Davide, most. Ah, è scarturista. Ma c'è il simile della spasta, ora è sempre stato in cilindro. Ehi, a Castelli, a quella per i, ne per i crespecita. Zanfela, zaman però è che la samudamo tanto caro tu alle piccini, che c'è di chi di me. Sadis. Eh? Sadis, chi cosa? Come ho ucciso? Oh, c'è di chi di me. Ehi, chi dico? Ehi, che la chiedava, sa, oh, mi siedi. Thank you.
Kikirikiko! Wow! Akasteria, ჩემი ნამდვილი მიჯნა და საზღვარი. Სამამხედ. სამამხედ ერთხელ და სამუდამოდ დამამხობინეთ ის გაყვინიზებული ცირიკი ისა. ეგ რა არის? ჰე. ეხლა ის ყველა გონია, რა არის, ვე? რა არის და დაქტური და განჩინება ერეკლეს მეწდიდა. ეგა ჩემს ქონია შენახული ის სამფელ საკმელის კილაშია. სამამხედ, ხო თუ ყველა ნიქარია თქვეგელოდები? ნიყვება. დელი შაბაჩელა. გიტარა მაიორი, ჰერიგიდი მწერალი. ეგ არის რა. ხემ კიდე გააკლი. ეი, თქვენ ეგრე კინო მიყურებთ, რაც ყოველივე შინაფ ქონია. ხამიტი ლოი, ნერდინი, თარდაგი, ჯეჯინის სახში იქსვებოდა, საპონი ციგვი ხარშია, ეგრე კი არ არის. კითხეთ დიდედა თავთუხასა პაპაჩენის ღიზილალის რომ არის გაზრილი, აი საბუთი. ჩვენა აღზევანზებს დავდენილ ვართ მარილზედა. ჩვენ ზერეფანში მარილის ქვის ხორები, კოშკებათა მდგარა, ჩვენი ცხოვრება სულ ძუგდა და გადმოძუგდა. ჩვენი წილი სიმდიდრე გამოვიარეთ, დავხაჭეთ, ამიტომ აღარ დაგვჭა არაფერი, ეგრე კი არ არის. მე თქვენ მართლა ვიღაცა ფოგანო კი არა, გეგონოთ, ეგრე კი ნუ მიყურებს, კაცო. ნახეთ რა. ნახეთო, კამულაკეთო ჯერასად მე გაგონილა რომა ვასა ჭიგოი ეს მხარეზე შეუდგა ზემომიჩინავება თუ პიტი რამე გულში არ უდევს იმას აჰა ვამაი რა რა გაჩმობო ეჰ ჩემი საზრი ჩემი ღმართმენითა შენი ჭიგო შენ მხარეზე უნდა იყოს ჩემო ჭიკოტელ ყველა ფრიცაჯული შვილო ჩემო ღმერთია ქვეყანას როგორ ძინებებს ალბათ ისე გადაც წესია არმიაში თუ ზოგში წესია კანონი შენი ჭიგო შენ მხარეზე უნდა იყოს ჩემო ჭიკოდელ ო შენ მხარეზე უნდა შაულა ო და ამ ჭიგოს კიდე თქვენის ნებართვითა ეხლავე მოუგლე ჯამა სალამი და გამარჯვება თქვენი დედმამის მზესა. მადლი და მშვიდობა მომიხსენებია ყველასათვის. მომძანდა. და არ დაგეთ ხალხი. სალი ბერგი, სალი. არ დაგეთ. არა. ზევით რუის პირზე ორი ვერხვია, სამზღვარი ის არის. სადა?
ჩვევით პატარა მუხა. რა დროს ის მუხა, შვილო? ო, არ არის. გდელმა დაუკითხოს რა, გდელმა. დაიკითხოს რა, არ მენდობი შემამაცხონებულო. არ მენდობი კაცო. არა, როგორ მენდობი, მაგრამ შენ დაუკითხე მამაო რა. დაუკითხე შენ. ვიღიდნია ჩვენ სხვარია შვილებსა და გაგვიყიდნია ჩვენ მუშტი მყრალა შვილებსა დღეისამასიკით ამ საქმეზე მუშტი მყრალა შვილები სხვარია შვილებს აღარ უნდა ედავო სიგელი ესიარ უმანკო უმიზეზო უცვლელი უსარჩელო უქცეველი მოუშლელი სამე მკვიდრეო საბოლო ერეკლე რა ერეკლე კაცო რომელი ერეკლე კაცო მეფე ერეკლე კაცო იმისი დასტური დამტკიცება არ არის აქა დასტური ო არაფერი არ როგორ კაცო ბეჭედი უნდა იყოს აქა აა ბეჭედი გინდა აი ბეჭედი ირემმა ირემს ბალახი მიატოდა არჩენ გაგლია არც მეო ეგრე იყო რა კი ეგრე კი ბრძანებია აჰა ღმერთი გადაგიხდის ჩირიკო ღმერთი საერთოდ სიტკბოება გაზაფხულია ხუბი და აყალმაყალი ზამთარი აჩუ აჩუ რა მოგვიდა? ჩვენები ჩხუბობენ. შენ მაგათ ხურს მოუგდე, ვიჩხუბებენ და გაჩხუბდებიან. ცუდი განი არ მახსენა. ნოგეში. ხედენის მოკთა, რა? დაი რა, დაი რა, ახლა ვინ ახერა? ელა დახი შავი კიდე რა. ი. რა მოვიდა? ჩიკოტე. რა დაგემართა რა მოგივიდა ბიჭო? ჩიკოტე. რა იყო ბიჭო? აიხედე. აიხედე ზეითა. რა? სას რომ ჩადედებული სისხლის ფერი ადევს ვერ ახედა, მარა. ო, ეგარია. ყველანი თქვენ თქვენი ფეხის ტალახის ყურებით აღარ გართული და იმას კი ვერ ახედავთ რომ დედამიწა მომრუდა და მოიღრიცა. აღარც ადად წესია, აღარც კანონი და აღარც სამართალი მათყუარებო, სრუმოწმენო, ერთ ჯამღვინოზე ქრისტეს გამყიდველებო თქო. რას უფროქნა? შენ აი ხატი ხომ არ გაგიწრაშენა, ჰა? ასაბობ და მერიცი ეხლა რასაც ვამობ, როცა სამართალს ქრისტამო უკერამენ მაშინ, თოფმა უნდა ამაიღოს ხმა, ეგერია. გაიქეთ სიშვილო ამირა და თეთრო გააფრთხილე, თოფი დაუმალოს მაგ სულელსა. წადიფორეს ფოტო ჩვენ დაგვედება. როგორც უკეხარ გაიქეთ, ბიჭო. მოკლეზე წადიშვილო, მოკლეზე. ჩემი ცოდო კიდე თქვენა ჩემი ცოდოც თქვენა და ჩემი ცოლშვილისაცა ოღონდაცა გახსოვდეთ რომა სათა სამართალს ფის ამუნკერამენ იქა თოფმა უნდა ამოიღოს ხმა ჰო თოფმა ეგრეა ჩვენ თუ ერთმანეთს წავიქენით ეგენი შეიძლება მამა ჩემი მომკლა ე აქ არა მამა Thank you.
შენეგრი არიგე ყველაფერი შენი ღინილისთვისა და კარგად გაუჯდებათ გვერდებში ჩვენ შვილებს. კიდეც დავიცემ გულში დანასა, ჩემ ბიჭებს რამე გაუჭირდეთ. თორე ჯერ არ ვიხუხია ნედლი თავთავი და ის არ გვიჯამია. ერთი ძროხის ღირსი ვერ გავხდი ცხოვრებაში. ძროხა? რა თვიდა ძროხა? სულმე არ გაუშვი მეწველი ირმე ბიალაღზე და დანავარდობენ, დადიან, ჯიქნებს ივსებენ რძითა. ერთი თუ დაუძახე, ჩემ კარზე მოზღვავდებიან. დაუძახე, მერე რაღაც უცდიან. არ მამიყვანო მანდა. შემოდგომაზე, თაშნაურ, შემოდგომაზე. ეხლა რა დაუძახო, კარმი და მოსამი ოხრევენ. დაელოდე. ირმის რძე კი არა, ვირის რძე გენატრება. მეზობელს არ მიწყენინო, მეზობელს არ. ბედურუშენა. შოშმა. დიდი კარგი აქედან ქვეყნის სასაცილო გასწისო და ოშენა. მამი! ჩემი პატარა ჩოჩრე, რა ძალები. რა ძაჩები ჩო, რა ძაჩები. დოდი და კაკეთა და მოდი დოი. ჩვენ გენასალოთ мама, ჩვენ და დამარხოთ სიმღერითა. მოდი ვიცხოვო, აბა, ჰა, ვირვისა, აბა, სადავი და გასო. სადარი, მოდი ახლა ვიჯო. ალა ალა ალა. ჩამენ გერეს ძულო ჩიკოტელაი. არა ფერი წარმერანება თქვენ ფრინა. სიყვარულო და სიყვარულო. შენთვენ მოკუდე მოკუდები. მამ ყურებია ჩირიკის სისხლის კაროსავითა. მოიდა. ბალღამის გუდას. ადე გასო. ადე. ბალღები შეიყვა შენა. ბიბო! დღეს უნდა მიგვანდები ჩემი ხელითა! რიცი შეუბედურო შენა, ჰა? რიცი დამძლევი ხარ შეცაცო და ოშენა. ჰა? დამძლევი. ჰა? სამოდი გასწრი. არ შეიძლება საქმე. აი ხევში რო პატარა მდინარე ხო პატარა, მაგრამ Ай, да, კონი დაბონა.
Nati pande to mitamba. Şunda ama ha herkese la bili bili hay maula lekalo danar çenevi raga uqan ha danar çenevi danar çenevi taşi davto e ne la erbos ki varga da sukdevi ana çabo uqan sağamos motele bijo ha ray sa de xedem şenirmeb gavxede xu ara uçirt Ne seni şöyle yarakar? Öyle. Gagi şel da ki seni bir ito. Vadi. No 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 no. Vadi mi şişara? Ne diye gire? İyi ki droga bir şey yara. Gagi şi. Hey. Moeli yara bana. Artı kadar adamın evde. Ay sen başkası. Rahat ol tabii ki de var. Ay tabii. Ay kurtula tara. Kurtula. Dam nevdi. Dag nevdi. Oh.
Petro, get up, close, mama. Petro. Petro! Hey, what are you? I'm going to be a monkey. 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 Ένα σχόλα σιγοντάδιο τη φιλόρα. Μασιά, σιένι του αλτουέρου να τράβει το τράστερι αμ καγαλτσία. Ω, να τράβει το τέρα. Ω, μη τι τρες ακού έκανα δε άραβι να ρισάντο. Έρθουν κουίνο δε κάκι διένι σούσατσα τα κορτσάτσα. Ωδά, να μη κοιτρέσουν. Ω, νάχε σιλο, νάχε τσέμπο γουρίτο σιένα, νάχε μάντα, έρεκλες χέλμο τέλα του άντα πέτσετη. Άρα φέρει άρα ρυθμό. Άσε άρτς, με φέρει κλαις. Τι τσέντια τάρτσινης χέλης μότερα, για ράσιλο. Άρα ρυθμό, άρα. Why me?
ამ უცხინარი ცხოველის პიში რა უნდა და ადამიანის ბინძურ ხელსა, ა? უცმინური დახარდა! ერის გვარაგონია გავარცხლა! უცმინური ოხელოდა! აი მე! რაი ფიკოტელა! უმალეს ამიგირა მოხელა! ფიკოტელა! ვინცალეს ხალხ! ვინცელე! ერთი პოლიტიკი სანამ გამიგია ასეთ შემთხვევაში ზმარი უნდა შეაცხა თხულში. მერგერა სიგვიგე მა გაგემი და გაიწერებულია ზმარი. სკაი მაინც მიატოვე დამკაცა დაიღალა ფერდობობით. ა ეგობოდნე მაიორო კიდე ხუმრობ არა ეხელი სულ აქი არ მექანება კაცო ვაიდედი და რა მოხდა? ა რა არის? ო ერთო შენ მიშველი ოხ შე სამგლე შენა ეს რა უხრია? ა ბიჯო შენ შაუყავი ხელი თუ თითო წაქვს ა ა გაიხარე თითო და დაუყურე ხა ნონი ვიცი ამის სამალი ვიცი სამალი ა ფურალია Ha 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 ნამუსიც კარგი საქონელია. ხელი ჩექჩა და ვირიცა. სკოლაღა გინდა. ეგა. იმას ამბობ, რომ ეს ყვავილა ეკიდე ბულბული მყავ. ყვავი კი არა, შაშვი და ბულბულიო. ვაშლებ ნუ აგუჩებ რა თქო ვაშლებ
Ora.
ნუგე შეაიენ ის ვაღორდე აღა ოდი ვეთ ოდი ვიუ ოდი აღა Why not? He did it.
اخلا من اسمو يسوي نفسه ابا ابا خبا Hey, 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 hey,